უმრავლესობის სახელით ბატონი ირაკლი კობახიძე. Კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ძვირფასო კოლეგებო. Მადლობას გადავხდი კახა კუჭავას, პარლამენტის თავმჯდომარეობის კანდიდატს ძალიან საინტერესო მოხსენებისთვის და ძალიან კარგი და სწორი აქცენტებისთვის. კახას ყველა იცნობთ, მე დიდხანს არ შეგაწყენთ თავს მისი გაცნობით, ბატონ იაგო არ იცნობს და მის გასაგონად რამდენიმე შტრიხს გაგაცნობთ მისი ბიოგრაფიიდან. კახას აქვს გამორჩეული განათლება, მას აქვს იურიდიული განათლება მიღებული თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ასევე აქვს დამთავრებული ინგლისში ნოტინგემის იურიდიული სკოლა. მას აქვს მუშაობის ძალიან ფართო გამოცდილება სხვადასხვა მიმართულებით, როგორც კერძო სექტორში, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციებში, ასევე სახელმწიფო სამსახურში, დიპლომატიურ სამსახურში. და ეს არის ჩვენი კოლეგა 2016 წლიდან საქართველოს პარლამენტის წევრი. ის იყო გარემოს დაცვის და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის ძალიან წარმატებული თავმჯდომარე, მოგვიანებით ის გახდა პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილე, ვიცესპიკერი, სადაც ის კურირებდა საგარეო მიმართულებას, საერთაშორისო მიმართულებას და მან ძალიან მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანა ჩვენი პარლამენტის საერთაშორისო კავშირების კიდევ უფრო მეტად გამყარებაში. ამასთან ერთად, განათლებასთან და სამუშაო გამოცდილებასთან ერთად ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, პარლამენტის თავმჯდომარისთვის ბუნებრივია პიროვნული თვისებები და ესეც არის ის, რაც გამოარჩევს ნამდვილად კახა კუჭავას. ეს არის არაჩვეულებრივი პიროვნული თვისებებით შემკული ადამიანი, გაწონასწორებული, დაბალანსებული, ნამდვილი პროფესიონალი და მე ვფიქრობ, რომ ეს არის იდეალური კანდიდატი პარლამენტის თავმჯდომარის პოზიციაზე. მე კიდევ ერთხელ ვისარგებლებ შემთხვევით და მადლობას გადავხდი არჩილ თალაკვაძეს მის მიერ გაწეული საქმიანობისთვის, ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაოსთვის, რომელიც შესრულდა მისი თავმჯდომარეობით პარლამენტში ორი წლის განმავლობაში. მას მინდა ასევე უსურო წარმატება და მინდა უსურო წარმატებები ასევე, რა თქმა უნდა, კახა კუჭავას დღეს, გენჯისხრის დროს და მომავალი საპარლამენტო საქმიანობის მანძილზე. წარმატებები კახას, დიდი მადლობა ყურადღებისთვის. დიდი მადლობა, ბატონო კახა, თუ გაქვს რაიმე დამატება, დავიწყოთ, გადავიდეთ შემდეგ ეტაპზე. პირველი სკოლისა რეგისტრაცია გავიაროთ კენჭისყრისთვის, მოემზადოთ და ყველამ დავამთავრებთ კენჭისყრას. კენჭისყრას სახელმწიფო ჰიმნი იქნება და გთხოვთ ყველას დარბაზში იყოთ ამ დროისთვისაც. Ხო, ჩართოთ რეგისტრაციის რეჟიმი. დიდი მადლობა. 96 ჩვენი კოლეგა დარეგისტრირდა, ასე რომ ჩვენ უფლებამოსილება გვაქვს შეუდგეთ კენჭისყრის პროცედურას. მაშასე კენჭი ეყრება კახაბერ კუჭავას საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარედ არჩევის შესახებ საქართველოს პარლამენტის დადგენილებას. გთხოვ ჩართოთ კენჭისყრის რეჟიმი.
86 ხმით წინააღმდეგ ბატონი კახა კუჭავა არჩეულია პარლამენტის. Ხელსვაწერ დადგენილება სასიამოვნო პროცედურაა ჩემთვის და ბატონ კახას თხოვ დაიკავოს თავმჯდომარის ადგილი და გააგრძელოს დღის წესრიგით პარლამენტის მუშაობა. Ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ამ დობისთვის, რომელიც გამომიცხადეთ. ჩემს სიტყვაში აღნიშნე და კიდევ ერთხელ გავიმეორებ. ჩვენ ვიწყებთ ახალ ეტაპს საპარლამენტო ცხოვრების და აუცილებელი არის საზოგადოების ნდობა პარლამენტის საქმიანობის მიმართ გავზარდოთ. ისე როგორც ამას იმსახურებს ეს პარლამენტი, მე ვისურვებ, რომ მალე ვიხილოთ ჩვენ სავსე დარბაზი, საინტერესო დებატები, ჯანსაღი კრიტიკა, ოპონირება და რაც ყველაზე მთავარია ის კონკრეტული შედეგები, რომელიც მიცემს ჩვენს მოსახლეობას კიდევ უფრო დიდ იმედს და რწმენისა, რომ ჩვენ ნამდვილად გავრწყინდებით, გავხდებით ევროკავშირის წევრი ქვეყანა, ნატოს წევრი ქვეყანა და ვიქნებით სამაგალითო არამხოლოდ რეგიონში. კიდევ ერთხელ მადლობა მინდა უთხრა პარტიის თავმჯდომარეს წარდგენისთვის მთელ გუნდს. აუცილებლად მინდა დიდი მადლობა უთხრა ბარტონ არჩილ თალაკვაძეს, ის ბრწყინვალე თავმჯდომარე იყო და კარგი მეგობარი. რა თქმა უნდა, მინდა მადლობა თითოეულ თქვენთან გასგითხრათ იმ გვერდით გონისთვის, მხარდაჭერისთვის, ნდობისთვის, რომელიც გამომიცხადეთ.